Nini Bregoze. Every cause that ever did wasn't the one. They just get and accept that I represent him or anyone similar like you are the reason that I make this song. And everything you're scared to say, don't be afraid to say no more. From the day forward, just let the mayhole start. Take it with a grainy soul and eat the fucking faces off. The legend of the angry blonde leaves on through you when I'm gone. It's automatic. Ჩვენ გვახსოვს ნინის ამ სიმღერის შესრულება პირველ ლაივზე იმღერა მაშინ. ხო ძალიან მაგარი იყო და დაანგრია ყველაფერი და სიუჟეტსაც უყურეთ თუ როგორი მაგარი მოვიდა. მაგრამ არ შემიძლია რომ არ თქვა რომ დღეს კიდევ უფრო მაგარია, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში ის კიდევ უფრო გაიზარდა, კიდევ უფრო თვით დაჯერებული გახდა. უფრო მაგარი, უფრო არ ვიცი, რაღაცა ისეთი დეტალები შეიძინა, რაც ნამდვილ სუპერ ვარსკვლავს ჭირდება და დღეს ჩვენ წინ დგას სუპერსტარი, სუპერ ვარსკვლავი, შემდგარი მომღერალი. ბრავო ნინი. და თამთო, მიუხედავთ იმისა, რომ მოსმენილი ქონდა ნინის შესრულებით ეს სიმღერა, მაინც ფეხზე წამოგაყენა მისმა აღნიშნვა მიდოდა მეც, იმიტომ რომ რა ვიცი, მე მგონი რომ ყველაზე მთავარი ალბათ ყველა ადამიანის და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის ამ საქმეს ემსახურებიან ალბათ პროგრესია. და ნინის
ამ სიმღერაში, მეორე შესრულებაში, ეს ძალიან აშკარად გამოჩნდა და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გიორგი. ალბათ ყველაზე მთავარი არტისტისთვის და მე მართლა გილოცავ, რომ ესე ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგი შენ ამ შოუს განმავლობაში და გისურვებ კიდე ბევრი გადაგედგას ამ შოუს მერე და წარმატებები კიდევ ერთ. და ვუსმენთ ანრის. ესე იგი, პროგრესზე იყო აქ საუბარი და არ შემიძლია ჩემი აზრიც არ დავაფიქსირო. ასეთი იდეალური, ნამღერი გამოსვლა, ზოგადად მთლიან პერფორმანსი შენ არ ქონია. შეუდარებელი გოგო ხარ, ბრავო, ნამდვილი სტარე. ლაზია საუბარ. ბრავო. და გიორგი, როგორ ფიქრობ? მე სამართლიანობის გულისთვის უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ ის ნაბიჯები, რომელიც ნინიმ ძალიან აშკარად წინ გადადგა, არ გადადგა მარტო, მან ეს ნაბიჯები გადადგა სოფოსთან ერთად და მე უნდა ვთქვა, რომ აშკარად ჩანს აი ეს მუშაობის შედეგი, რომელიც ამდენი თვის განმავლობაში მათ ასე ინტენსიურად ჰქონდათ სცენაზე და სცენის მიღმაც, რა თქმა უნდა. და რაც შეეხება ნინის, ნუ რა ვთქვა, რაც შეგადარო, შენ მე მაგონებ ანრის პიჯაქს. ანრის პიჯაკივით მრავალფეროვანი ხარ. დაუსრულებლად მრავალფეროვანი. იმედი არ გეცხინა. ანრის პიჯაკთან შედარება. მადლობა ჯური და მოგესალმებით უყვალას. თუ მოგეწონათ ის რაც ნახეთ, დააჭირეთ გამოწერის ღილა. აი. აი აა.